შევდივარ Facebook-ზე და რაღაცა რეაქშენები, რაღაცა აი რაღაცა ისტერიული არის რა Facebook-ი და მეთქი ნუ აი რა ხდება და აღმოჩნდა რომ ზურას უწერია კომენტარი, რომელზეც აქ უკვე რაღაც 700 რეაქშენი. კივილი, წივილი, მეთქი რა ხდება? ნუ ეხლა რა უნდა მექნა, ხო არ წავშლიდი მაგას, უკვე დასქრინული ქონდა ხალხს. მეთქი მე რა გავკეთო, ხო არ ვეჩხუბებ ბაბუა ჩემს და დავწერე რაღაც ნეიტრალური კომენტარი ძალიან. ნეიტრალური ის რომ არც ის ვაწყენინო და არც ჩემი თავი ვაწყენინო. იმიტომ რომ მე ნუ ეგეთ ტიპი ვარ რა, გამორიცხული ხმა არ ამოვიღო, ვისო რაღაცას მეუბნება ვინმე, არ აქვს მნიშვნელობა ვინ. ნუ არ შემიძლია, მაგრამ ჩხუბიც არ შემიძლია, არ მიყვარს. რატომ არ დაურეკე? შენ სახალხოდ უპასუხე. ეს რაღაც შენი მჭიადა აკმაყოფილე, რომ აი მაინც აი რადგან შენ არ შეგიძლია რომ ვიღაცამ რაღაცა ზედმეტს რომ გეუბნება, აუცილებლად უნდა გაცე პასუხი, ხო? და ეს უეჭველი უნდა გაგეკეთებინა. კი. არ დავურეკე, იმიტომ რომ ხანდახან როდესაც რაღაცა ვიცი რომ კამათისკენ მიდის, არ ვაკეთებ მაგას რა. განსაკუთრებით, როდესაც შენს დიდ ოჯახის წევრზე ვსაუბრობთ ასაკით. ანუ ღმერთმა დაიფაროს რაღაცა რომ მომხდარიყო მაგის მერე, ეგ რო ყოფილიყო ჩვენი დიალოგი, ძალიან მწარე იქნებოდა ჩემთვის..